მსგავსი სიტუაციები რომ ავირიდოთ თავიდან. დავით, გამარჯობა. რადიატორების შეძენა მინდა. რა სიმძლავრის რადიატორებს ეძებთ, რა ზომის რადიატორები გჭირდებათ? პანელური რადიატორები მჭირდება, ზომები უკვე ვიცი. გარკვეული ვარ. რადიატორის სიმძლავრე უნდა იყოს სწორად გათვლილი კონკრეტული ფართობისთვის, კონკრეტული ოთახისთვის, რომ გათბობის ქვაბი როდესაც გააცხელებს წყალს, გაცხელებული წყალი შედის რადიატორში და რადიატორი ათბობს ჰაერს ოთახს. <laughs> კი, ვერ კვევი, დავით, უკვე გავერკვიე და თუ შეგიძლია ზომებს გეტყვი და ფასები რომ მითხრა. A few moments later. მოგესალმები დავით, გახსოვარ? დაახლოებით 3 თვის წინ შენთან რადიატორები შევიძინე და რაღაც კარგად ვერ თბება თვითონ ოთახი ცივა ისევ და ხარჯით შესაბამისად ცოტათი მატულობს. ანუ ეხლა შეცვლა მიწევს და იქნება დამეხმარო. მსგავსი სიტუაციები რომ ავირიდოთ თავიდან, დაგვიკავშირდით აღნიშნულ ნომერზე, ჩვენ დაგეხმარებით.